მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taros არხის სტუმრებო, Taros არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით Taros არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური Taro. Ნახეთ, აი კლასიკური Taro. Ასეთ თემაზე. Ასეთ თემაზე, რასაც თქვენ აპირებთ, რასაც თქვენ აპირებთ. Რამდენად არის ხელშეწყობა აი ამ საქმეში? Da, ramdena taris, helșem șeli pactorebi. Vnahot, raunda gaitvali sinot. Uahloist greepsi. Tundat, ert tveshi. Vnahot. Rogor credat, darot kven. Tlis polonde. Aie se utkat. Tlis polonde, rogor credat, daron. Tkvez dasahul mizantan ertat. Ეს დასახულ მიზანთან ერთად. Თქვენი მცდელობა ჩანს, რომ აი ეს თქვენი გაიტანოთ, როგორც გინდათ ისე. Აი ნახეთ, პერსპექტივას თითქოს ნათლად ხედავთ, რომ აი ამ საქმიდან იქნება რაღაც ბედნიერება, გამონათება თქვენ ცხოვრებაში. Რაღაცა პერიოდი იქნება იმედგაცრუება, თუმცა მაინც აწვევით თქვენ თქვენსას. Აბა ვნახოთ ერთი. Vnahot, ძალიან მიზან დასახული ხართ, ძალიან. Აი ამასთან დაკავშირებით, კი ბატონო, აი ამას ქვია მართლა, ამას ქვია მართლა დასახულ მიზნისკენ ლტოლვა. Ნახეთ, აი იმედგაცრუება ხო ჩანს, მაგრამ თქვენ მაინც თქვენსას აგეთებთ, მაინც. Ეს ძალიან კარგია. Vnahot, ეხლა მე მაინტერესებს, მოდით აქ ორ ნაწილად გავყოთ ეხლა კარტი. Ერთგვარი სქემა დაგვჭირდება ჩვენ. Ხელშემწყობი ფაქტორები, აი ამ გზაზე და ხელშემშლელი ფაქტორები. Რა უნდა გაითვალისწინოთ? Ეს ფაქტორები ადამიანები არიან თუ სიტუაციები? Ნახოთ. Ხელშემშლელი ფაქტორები და ხელშემწყობი ფაქტორები, აი ამ გზაზე. Რა გიწყობთ ხელს და რა გიშლით ხელს? აქეთკენ არის რა გიწყობთ ხელს? Da, აქეთკენ კი რა გიშლით ხელს? Da, აქ კი გავაკეთოთ ასე თქვენი მიღწევები. თქვენი მიღწევები. Აი ესე. Რა გიწყობთ ხელს ამ გზაზე? Რა გიწყობთ ხელს? Თქვენ ხართ აუჩქარებელი ადამიანი და ეს ძალიან მომწონს. Ჭკვიანი, დიპლომატი, სერიოზული, აკვირდებით სიტუაციას. Შეიძლება აქ იყოს კონკრეტული ადამიანი. Ამ ადამიანსაც აკვირდებით, რას იზავს, როგორ მოიქცევა, რას გააკეთებს, ხო? Თქვენ ამჩნევთ, რომ ეს ადამიანი ნაბიჯებს არ ტკავს. Მისი პასიურობა, მისი სტაგნაცია, მისი უმოქმედობა. Ცოტა არ იყოს ნერვებს გიშლით. Ნერვებს გიშლით და ენერგიას გართმევთ. ენერგიას გართმევთ, მაგრამ თქვენი მხელა ენერგია გაქვთ. Ჯერ ერთი თქვენ თქვენს უპირატესობას გრძნობთ ამ სიტუაციაზე, თუ აი ამ ადამიანზე, რომელიც გიქმნით აი ამ სიტუაციას, რომელ სიტუაციაშიც თქვენ ხართ. Თქვენ გინდათ მაინც აწვევით იმ საქმეს, ისე გინდათ, რომ იყოს ისე, როგორც გინდათ და ეს სიტუაცია, მე ვფიქრობ, რომ დაკავშირებული აი ამ პიროვნებასთან, რომელიც, ასე ვთქვათ, ერთგვარი ჭირვეული ადამიანია და ამ ჭირვეულის მორჯულებას ცდილობთ. Ნახოთ, აბა რამდენად გაგივათ აი ეს. Რამდენად გაგივათ კი არა, რამდენად გამოგივათ უფრო სწორად, რამდენად გამოგივათ ჭირვეულის მორჯულება. Ამ პიროვნების ხასიათი მაინტერესებს მე. Ეს პიროვნება ფაქტიურად ამ სიტუაციას გიქმნით, რომელ სიტუაციაშიც ხართ თქვენ. ეს პიროვნება არის, როგორ ვიცით, ოცნებაშია, მარტო ფიქრობს და არაკეთებს არაფერს. საქმეს არაკეთებს, ნაბიჯებს არ ტკავს, მარტო ფიქრობს. ოცნება. Და ვნახოთ.
Survili ihare. Ak survili. Amoțnebebshi. Nahet. Survili. Da, sfatajorz, iseti survili rom. Ai es survili ras moutans mas. Es saertot ara intereseps. Sheileba saertot zalen dakhios ukan. Sheileba ragatsebits dakargos, sheileba ragats umnishnolovanisi perspektivats dakargos. Magram es survili mainits aks. Anu nahet თქვენ თქვენი სურვილი გაქვთ, იმას კიდევ თავისი სურვილი. Მაგრამ თქვენ შორის არის ის განსხვავება, რომ თქვენ აქტივობაში ხართ მოსული. Ის კი მარტო ფიქრობს და არ აქტიურობს. Აი ეს განსხვავებაა თქვენ შორის. Ერთი ვნახოთ ჩვენ აი ეს ადამიანი, რომელიც ამ სიტუაციაში, ამ სიტუაციას გიქმნით თქვენ. თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი, ვნახოთ ერთი როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ. Ეს მიმართ როგორ არის განწყობილი ნახეთ. Მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი შორიდან გაკვირდებათ თქვენ, რას იზავთ, აი დაუშვათ მან რომ ნაბიჯები გადმოდგას. Ეს ადამიანი გაკვირდებათ თქვენ. Როგორ მოიქცევით? Მიიღებთ თუ არა? Რა რეაქცია გექნებათ? Ან და მეორე ვარიანტიც არის, რომ დავბრუნდე, ამბობს, ეუბნება საკუთარ თავს, რომ დავბრუნდე და ისე ვისე რომ გაგრძელდეს ურთიერთობა, ისე ვის სიტუაცია რომ გაგრძელდეს, ნუ რაღაც აი ესეთი ფიქრები აქვს ამ ადამიანს და შესაბამისად არც დგავს ნაბიჯებს. Ვერ გეტყვით რომ ამ ადამიანს ძვირფასი ხასიათი აქვს, ნახეთ, უფრო ჭირვეული ხასიათი. Ამ ადამიანს უნდა შეუწყო და უგორო კოჭები. Უნდა შეუწყო ხასიათი. Torim ise ver morigdebit. Es marto tkuenzi ara. Saertot esetia sazogadoebashi, akhloblebshi, megobrebshi, ai asetia. Tavi moaqs titkos ragatsas tsarmoadgendes, magram mengoni arapers rom ar tsarmoadgens, ai aseti khasiatit ase tsarmoadchens tavis tavs, rom titkos ragatsas tsarmoadgens. Kho khvtebit ar isit kmatsminda. Arapers ar tsarmoadgens es adamiani. Noli. Noli, arț sakme, arț ganatleba, arț armateba, arț siqvarulshi uknia gmerts, arț urtiertobashi uknia gmerts da araperši. Magram, ak chanhart tkven, tkven memgoni gamozdravebt upro patrimoqvareoba da shelakhuli, shelakhuli, rogor gitkhrat, pativi adamias ra elakheba. Amavicqa ekhla es sitqva. Ხო. Მოკლედ, აი ღირსება, ხო, ელახება ღირსება. Ხო, აი მოკლედ თქვენ აქ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი და თქვენ თითქოს განიცდით, რომ ღირსება შელახული ხართ ამ ადამიანის მხრიდან. Და თქვენს გრძნობთ, რომ ეს არ არის ის პიროვნება, რომ აპატიოთ. Მაგრამ რა არის იცით? ბრძოლაც არ ღირს. Აი ამისთვის ბრძოლაც არ ღირს, რომ თქვენ ამაზე ინერვიულოთ, არ ღირს. Ну, თუ კონდათ რაღაცა კავშირები, ეს შეცდომა უნდა აღიაროთ, დაანებოთ თავი, დაუსვათ წერტილი და გააგრძელოთ გზა. Აბა ნახოთ ერთი თქვენი შემდეგი ნაბიჯები. Როგორც კვეთხების დედოფალი ისე ჩანხართ. და ეს კი ჩანს როგორც მონეტების რაინდი, რომ მამაკაცი რომელსაც ფული უნდა, სხვა არაფერი. Ფული, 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 ფული. Alfonse. Alfonse სხვა რაფერი კი არ არის. Alfonse ეს. რომელსაც აქვს ურთიერთობა ქალთან და ეს ქალი პატივისცემას იჩენს, ფულს ახარჯებს. ეს კიდე ნუ ხვდებით Alfonse არა. Და თქვენ აქ ხართ იმედ გაცრუებული ამ ურთიერთობაში. Ხო, აი ესეთი სიტუაცია. Აბა ნახო წალკოშა დინებები აქეთკენ რა ხდება, რას გვეუბნება. წალკოშა დინებები. თქვენ გირჩევთ ტარო, რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა, ვინაიდან? Მაინც დასასრულისკენ მიდის. ბედი, ფორტუნა ამოვიდა აქ. Da, ეს ფორტუნა, ბავნახოთ, თქვენთან მიმართებაში საით დატრიალდა.
თქვენ ცხოვრებაში, თქვენსა და მის ცხოვრებაში, თქვენს ურთიერთობაში, საით დატრიალდა ფორტუნა. Ну, აი, ხო ხვდებით. Energovampiri, tipiuri energovampiri, tipiuri mtacebeli, energievi cagdgulizat, gaga nerviulat, gaga camtuerat, gaga zaralat, fizikurat, moralurat, finansurat, შეიძლება. Da, etc. Are misi cinicuri sahe, misi cinicuri sahe, cinicuri rimili, adamianisar, vitom gamarge publica, mă uitam, am sakmeși, am sakit și ho. Magram esaris. Adamianii romeli șors veri ureba, ițit, mas tavi gonia gamarjebul, magram. Mas aviț de baroșe, ițit, liba bumerangis principii tau grunde suca, nai, se elementarul țot naraus. Și liba bumerangis principii tau grunde, ant kvengan, an samarodan, magram iradat arusgan, asetir ceva macus met kventvis, rom dane put tavi, ovelgvar șuris iebas, da, mis dabrunebas kvenț hovrebași. Am ცდელობას რომ დაბრუნდეს და მერე მე ვიცი. Არ გინდათ დაანებეთ თავი. Თქვენ გინდათ რომ იქით უთხრათ უარი, იქით გაამწაროთ. Არ გინდათ ნუ ხარჯავთ კიდევ და კიდევ უფრო მეტ ენერგიას. Რაც უფრო გახვალთ მისი ცხოვრებიდან, უფრო დაინტერესდება ეს და გადმოდგავს ნაბიჯს, ვაი რა მოხდა ნეტა, რატო დამეხსნა? Რატო დამეხსნა? Დაინტერესდება, გაიგეთ? Და დაგირეკავთ. Ai magdros შეგიძლიათ უკვე პასუხი დაახვედროთ, მაგრამ უბრალოდ შურის ძიებისგან გადით. Ამას არ გირჩევთ. Ეხლა თქვენი დასახული მიზანი ვნახოთ. Თქვენი დასახული მიზანი ვნახოთ. Თქვენი დასახული მიზანი, ანუ რას ემსახურება ეს მიზანი და თქვენი ნაბიჯები. Თქვენი ნაბიჯები ემსახურება ურთიერთობის აღდგენას. Ai am ურთიერთობის აღდგენას. Minda გითხრათ შემოკარგო. Mama კაცები ხართ თუ ქალბატონები, მინდა გითხრათ რომ ამ ურთიერთობას, ну აი როგორ გითხრათ, ეს არის უკვე დაზიანებული ურთიერთობა. Თითქოს ერთი შეხედვით რაღაც ბედნიერება, ხო? ბედნიერება ჩანს, ხო? Მაგრამ სიმყარე არ არის. Ძალიან დიდი სიხარულია, კი ბატონო, იყო ერთდროს რაღაც ესეთი ურთიერთობა, მაგრამ ნახეთ, განზი აი ეს კვერთხები არის დაკავებული თოკებით. Ეს სხვა ტაროში ეს არკანები ხატია როგორც ყავარჯნები. Როგორც ავადმყოფს, აი ფეხმოტეხილ ადამიანს სჭირდება ყავარჯენი, აი ისეთი ყავარჯენი სამყაროს როგორ ეკავა ეს ურთიერთობა და როგორ უკავია, არ ვიცი, სასწაულებრივად. სასწაულებრივად უკავია სამყაროს ეს ურთიერთობა. Ეს განსაცდელია თუ გაკვეთილია, ყოველ შემთხვევაში თქვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Რაღაცა დაგანახავთ თქვენ ამ გაკვეთილმა. Შეიძლება უარესობისაგან დაგიფარათ და დაგიცვათ. Არ გიფიქრიათ, ეს შეიძლება უარესი შეგხვედროდათ. Ან უარეს სიტუაციაში აღმოჩენილი ყავით. Ასე რომ სამყაროს უთხარით მადლობა, თუ მთავრდება აი ეს ურთიერთობა. Ნახეთ, აი თქვენი ერთად ყოფნა მოიაზრებოდა აქ თითქოს თავიდან, რომ თქვენ ერთად უნდა ყოფილიყავით, მაგრამ არ გამოვიდა შემოკარგო. Არ გამოვიდა, იმიტომ რომ თქვენი პარტნიორი ან მოსაწევზია დამოკიდებული, ან ალკოჰოლზე, ან ნარკოტიკზე, მოკლედ ვერ გაუგეთ გაგიმწარად ცხოვრება. Ხან ისეთ ხასიათზეა, ხან ასეთ ხასიათზეა, უცბად ღიზიანდება, ვერიტან შენიშნებს, ვერიტან საყვედურებს, მოკლედ რაღაცაზეა დამოკიდებული და კაიფში უშლიდით ხელს თქვენ. Ნამდვილად, აი ვერიტანენ, როცა წამალ დამოკიდებულები არიან ან მოსაწევზე მამაკაცები, ან ქალბატონები. Veritanen chikins, veritanen twinis burghas. Da ძალიან ადვილად ღიზიანდებიან. Შეიძლება მაგ დროს დაკრას ფეხი და გავარდეს მაგალითად ქუჩაში. Აღარ მინდა შენი მოსმენა და ასე შემდეგ რაღაც ესე გითხრათ. Მოკლედ ეს ადამიანი რაც უფრო როგორი ადამიანი იცით, რაც უფრო ადრე გაეცლები უკეთესია თქვენთვის. უკეთესი. Იმიტომ რომ აი ასეთი ადამიანი, ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა უბრალოდ ფსიქიკას დაგიზიანებთ. მითუმეტეს თუ ბავშვი არის ოჯახში. გაარიდეთ ბავშვს ასეთი ადამიანი, ან ბავშვი მოარიდეთ. ან თქვენ გადით, ან ეს პიროვნება გაუშვით თქვენგან. ზეციური მფარველი ძალები თქვენს მხარეს არიან, გაძლიერებენ, ხოლო რაც შეეხება ამ პიროვნებას, ეს არის ნულს ქვემოთ.
შეიძლება ითქვას. Მისთვის არც წარმატება არსებობს, არც მომავალი და თანდათანობით ჯანმრთელობაც გაუფუჭდება და ამ ყველაფერში შეიძლება თქვენ ჩაგითრიოთ თუ არ გახვალთ მისი ცხოვრებიდან დროულად. მისი ცხოვრებიდან დროულად. Ვნახოთ ახლა რჩევა ტაროსაგან. Taro-sagan rčeva. Saidan davicqet da sadmi vedit. Arber tsarmovikindi aset gagzelebas. Nakhet, ai ak amokhvedit tken orni. Titkos qvelaperi zalyan lamazat daiqo didi siqvarulit. Magram qvelaperma sakhe, ai aseti sakhe miigo. Es aris arkani mtvare. Orsakhovani mtvare. Romels adamiani romelsats ver gaugebt, imito rom is rom მოსაწევშია, რომ მოწევს ან ნარკოტიკს რო გაიგებს, უკვე სხვა არის. Და ამიტომ არ გაგიკვირდეთ, რომ ხან გიგებთ და ხან ვერ გიგებთ. Უпроსტურად თქვენ ვერ იგებთ, როცა არის ის გაბრუებული და იმიტომ გონიათ, რომ ხან რო გიგებთ და ხან რო ვერ გიგებთ. Ასეთ ადამიანებს შეაქციეთ ზურგი. Ასეთი ადამიანები უნდა დაისაჯონ საზოგადოებიდან, ოჯახიდან, შეყვარებულიდან. Ცოლისაგან უნდა დაისაჯოს, დედისაგან უნდა დაისაჯოს, მამისაგან უნდა დაისაჯოს, რატომ იცით, რომ გადარჩეს. Ეს ადამიანი მიხვდება, რომ ვაიმე ყველა ზურგს მაქცევს. Რა ვქნა, მე შეიძლება მარტო დავრჩე. Ცოტა უნდა შეჯანჯღარდეს გესმით, აზრობრივად. Და ცოტა რაღაცას უნდა მიხვდეს, რომ მარტოობა ემუქრება. Დედას კარგავს, მამას კარგავს, შეყვარებულს კარგავს, შეიძლება შვილიც ვერ ნახოს. Და ასე შემდეგ. Შეიბრალეთ ეს ადამიანი და დათვურ სამსახურს ნუუწევთ, ნუ ეხმარებით, ფულს ნუაძლევთ, ტანსაცმელს ნუყიდულობთ, საჭმელს ნუუკეთებთ. Რატომ იცით, ეს არის ერთგვარი წნეხი ამ პიროვნებისთვის, რომ მიხვდეს, რომ გაისარჯოს, იმუშავოს, გავიდეს გარეთ, ნახოს, როგორ ძნელად მოიპოვება ფული, პურის ფული. Გავიდეს, მიიხედოს, მოიხედოს, ფული რომ არ ექნება, წამალსაც ვერ იყიდის, მოსაწევსაც ვერ იყიდის. Ასე რომ შემოკარგებო, შეუზღუდეთ აი ეს, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული დახმარება. Ასე თქვენ ამ პიროვნებებს, ამ ადამიანებს უბრალოდ ფიზიკურად გადაარჩენთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩაიძირებიან ისე, როგორც აი აქ ჩანს ჭაობი და ბაყაყები და ასე შემდეგ. Აი ამისი თქმა მინდოდა, რაღაცნაირად აი ასეთი სცენარი პირველად ამოვიდა ტაროში. Am chinis manzilze, rasme taros ușli, irvelat. Didi madlobarom ce m-a nertat igavit, didi madlobarom misminet, ca muhatet kveni moțoneba, video scuie moțonet, ta like, titul kveni moțoneba, umnișnul vanesie ce m-a twis, rugurca motivație od kveni twis, taros uze, taros arhis, armateba, gamitare bis twis. Rače eheba mat visat smoge surubat personalura taros kašla, și ghidze damirekot. Dami mesijot, dau tkat trosati, dat kventus gavșalot, darot kventusave, șekit hrepset kventive, chartulobit. Am informații, dat kventic nebit gapt hilebuli, anu șei jarahebuli. Mindagi surot ciamte uba bednierba gargat copna dahtu ișețe na conodet, și gasem ciamte telefonis numers hutit hrat hra, hutit švidi švidi, sami otri sami. Vime oreb, hutit hrat hra, hutit švidi švidi, sami otri sami. Aiese, WhatsApp-ში. Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. Აი იქიდან დამიერეგეთ, მომწერეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო, თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიან გზაზე გევლოთ. Მომავალ შეხვედრამდე.